Mogesal me bit cheva megobrebo, taros arhis tumbrebo, taros arhis camomzerebo. Atunim opebit taros arhse, romazidat unagaishalos, taros carti, ai es, ceni ocros taro, romelit holot pozitivul informația scveu bneba. Ovel twist. Titkmis daguru bulivar, oltis isidic argi informația modis. Ესე იგი, ახლა მომავლის ძირითადი მომენტები, რაც ეხლავე უნდა იცოდეთ. Ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის აი ეს ოქროსფერი ტარო. აი ეს ტარო. Რა ინფორმაციას ინახავს? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენი ხუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Და დიდი ალბათობით რეზონირდება, ვინაიდან თქვენ იქნებით შემსრე ამ ინფორმაციის გაჟღერების. Და რამდენიც ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და ვინც ეხლა ამოირჩევს ამ ვიდეოს აი ამ დასათაურებით, რა თქმა უნდა, და რა გასაკვირია, რომ მასზე რეზონირდეს. Აბა ვნახოთ. Ახლა მომავლის ძირითადი მომენტები. Რაც ეხლა ვერ უნდა იცოდეთ. Რა არის ეს მომენტები, რაც მოდის თქვენკენ, როგორც გაფრთხილება, როგორც მახარობელი, როგორც მაცნე, აბა ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ, მოდით ნახოთ, აი ეხლა ამჯერად. Ძალიან კარგი, თქვენი შემართება, თქვენი რწმენა ჩანს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ნახეთ საკუთარი თავის რწმენა როგორი გაქვთ, მე შემიძლია ყველაფერი. Თქვენ გიყვართ თქვენი თავი, დიახაც საკუთარი თავი გიყვართ, რატომაც არა ესეც უნდა იყოს, და თქვენი გამარჯვების იმედიც გაქვთ. Თქვენს ხელთ არის რაღაც ესეთი ბერკეტები, აუცილებელი ბერკეტები და მნიშვნელოვანი ბერკეტები, რომელიც გაგიხდიათ თქვენ სამოძრაოდ, აი საბრძოლელ იარაღად ცხოვრებაში. Ეს არის გონიერება, აზროვნება, ფული, რაღაცა სიტუაციაც კი, სიტუაციასაც კი იყენებთ სათქვენნოდ. Მოდით ვნახოთ ახლა სიტუაციები როგორ დაალაგდება სამომავლოდ თქვენ თქვენს ცხოვრებაში, ნახოთ აბა როგორ დაალაგდება სიტუაციები თქვენს ცხოვრებაში. Როგორ დაალაგდება სიტუაციები თქვენს ცხოვრებაში. Rahatsa mtavrdeba tkven chkhovrebashi da akhali periodi iqveba gindat gachvenot ai es megoni ekheba ragats urtiertobas urtiertoba tavrdeba tkven spirats sakitkhebtan dakavshirebit amovida informatsia ragatsa mtavrdeba ai esetnairat da akve iqveba akhali modit nakhot ra akhali iqveba ai es urtiertoba nakhet urtiertoba magram aket ikidan რაც ისეთი ნეგატიური ინფორმაცია, რაც მაძლევს იმის ქმის საშუალებას, რომ ეს ურთიერთობა თავიდანვე განწირული იყო, აი ასეთი დასასრულისთვის. Მოდით ნახოთ, შეიძლება ეს ამ ურთიერთობას ქონდეს გაგრძელება, შეიძლება ახალ ურთიერთობას. Აბა ნახოთ, შევეკითხოთ აქვე შევეკითხოთ. Ერთი ქალბატონი მეუბნება, რასულ ქალის და მამაკაცის სიყვარულზე საუბრობთო? Ისეთ რა ძირითადად სამყარო მასია, მას ეტრიალებს სიყვარული, ატრიალებს სამყაროს და ძირითადად კაცობრიობაც მასეთ სიყვარულზე არის, რო იტყვენ გამრავლებული ადამიანთა, ადამიანის მოდგმა სიყვარულით არის გამრავლებული დედამიწა პლანეტაზე და სიყვარული მოდის დღემდე, დასაბამიდან დღემდე და რაღა გასაკვირია, რომ სიყვარულზე ვსაუბრობდეთ, ხო? Ბევრს აინტერესებს, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, შეწყდება თუ გაგრძელდება, წავა თუ დაბრუნდება და ასე შემდეგ. Მოკლედ, ეხლა მაინტერესებს მე, ეს ადამიანი, აქ ჩანს ცოტა ისეთი საოჭოფო ურთიერთობა. Ვნახოთ, ამ ურთიერთობის განახლება თუ არის პერსპექტივაში.
Sfata și jurist cu emplopta i-am în situația zalien cargat a controlept, dar arica moriți holirom tkvengan verța videses mamacații, uraut și muatria electragat snairat am urtiertobas sat kvenot, abam nahot am mamacații, am pironebis, tkvensmimat silvaruli. Am pironebas upro a intereseps materialuri, opa materialuri tchovreba, Da siparuls verțu de baițit, ai am sulier da gulis siparuls verțu de ba misi goni, ba de misi mentalurim de comare o pamet apse, rațarul ne aici da ot. Ese da mien, tu gam sulilia gava, odi tu nahot, aba ramdinatari misi și în alciune vis perspectiva. Didi zalis mă vom ochitet. Didi zalis mă vom magram, mi-axtev tamas, magram raviți, ghirirt, Şeiz le paravit. De la tăcere par de trom ghevert, ghe batona. Ai năcut am ovidat ian isc urtchebi. Tu când şeiz le ampironebis ai eset doneze, eset suliri cami tarbi doneze. Şe narcune ba. Ghe batona. Şe narcunet. Modi tehla ganvagut tehla saubari. Da cum saubrut? Achali momavlis. Achlo momavlis. Ziri tadi momentebi. Rats echlave unda itzodet. Siguruzi a gebuli cu elaferi. Rucem mama ca ci gagizie nebulia unde i ce detrum mas caltan sapiris piros kestan af sudat mgomareoba. Da piri git ruce cali gagizie nebulia de ganirvule buli mas anart afs gverdit sa surveli mama ca ci kmar meugle da se șemdec da skesta balansi ruce dar veulia i cuque nervului sistemaze aki ai sahebe espelaferi. Ეს დარღვევები. Ამიტომ, ნუ გაგიკვირდებათ, შემოკარგებო, რომ ძალიან ბევრს აინტერესებს ეს თემა, პირადი საკითხები. Ძირითადი მომენტები, მოდით ვნახოთ ახლა, ძირითადი მომენტები. Მომავლის. Ინტუიცია რას კარნახობთ? Რა არისო საჭირო, როგორ უნდა მოიქცეთო? Când zgoni baschiera, gulski tret, ho, gulski tret, țarmoid ginet situația, ra situația zgindat rom, ra situația și zgindat rom, ahmočendet, da, rogori că sunt obat stage uprebat, ai mis mihedit, moi mukmedet. Accent situația, rocat, când nu ghicir tragat să mă mauli ciureta, da, mi s-a tris sa giruat, când mukmedeba, actiuri mukmedeba. Accent snahete se tiagața situația, pina se tanda ca și rebit. I activurept, mova, samușau, ari activurept, da gulze hel da grepeli grebit, ari knepa, araperi. Gijel behat quatrom, esia, ahalza araperi zarvan bokho, tu imușau epi knepa, ari mușau, ari knepa. Magram nahitrahteva, zogi mușaups, magram arčans, nahopi arčans. Ait kunșim tuhași esia knepa, imușau vept, tainahat nahops. Da, în acest naos, finanțurim tgomareoba, vagzel, finanțurim tgomareoba, ahlum omavlis, finanțurim tgomareoba. Tkvens finanțurim tgomareoba, helsușlis, tkveni iradi sagithebi. Ai tkven irad sagithebi, rom kondet dalagebuli situații, anus kesta balansi, rom kondet argat, harmoniulat, atsobili, ho, așim finanțurat upromoge martebudat heli. Magram. Aba tu cani gone ba daca avem bolii amiti da finanțurat mușaubis izagara ca uita cu ea halisi raga taro daca cum uita gat creatiuli idee romogi videt amitom tu cvens irata gitreps unda mihe tot ho pirulicsi modit mașin aia cu eșeve gitrebit nateli moment ebi irata gitrebtan daca avșirebit momavlidan rogori nateli moment ebi modist cvenfis Ехла როგორი რაღაცა ნახეთ ამ ურთიერთობაში წამყვანი იქნება ქალბატონი. Ეს ორივეს ქეს ეხება, როგორც მამაკაც ასევე ქალბატონს. Ურთიერთობაში წამყვანი როლი ენიჭება ქალბატონს, რომელიც აგვევლინება როგორც მაგიური, როგორც მისტიური, რომელსაც აქვს ინტუიცია ძალიან კარგად განვითარებული, რომელსაც აქვს ტელეპათიური ხედვა და მისი ფიქრები აღწევს თქვენამდე. Თუ თქვენ ხართ ქალბატონი, მაშინ თქვენ ზია საუბარი ეს
თქვენ ბრძანდებით ინტუიციური, მაგიური და თქვენი ტელეპათიური ხედვა და ფიქრები აღწევს თქვენ საწინააღმდეგოს ხესთან. რასაც იფიქრებთ, მისი მონატრება იქნება, სიძულვილი იქნება თუ რაც იქნება, როგორ აზრებსაც გაგზავნით, ისეთი აზრები მიუვა მას. Tu სიყვარულს გაუგზავნით, მასაც შეუყვარდებით. Tu სიძულვილს გაუგზავნით და თუ იტყვით რომ ფეხი არ მოადგას და არ დავინახო, მაშინ ისიც ესე განუშვალებად თქვენს მიმართ. Ამიტომ მოდით რა, ნუ გავაღიზიანებთ ერთმანეთს, ნუ გავაღიზიანებთ ადამიანებს და გავუგზავნოთ ჩვენ საყვარელ ადამიანებს, თუნდაც არ იყვნენ საყვარელი ადამიანები და თუნდაც მტერი იყოს, გავუგზავნოთ სიყვარული მხოლოდ. Მხოლოდ სიყვარული, სითბო, იმიტომ რომ თუ თქვათ მას სიყვარულის დეფიციტი აქვს, ჩვენ დავეხმაროთ, ხო? Დავეხმაროთ ასეთ ადამიანებს, რომ რაღაცნაირად დავუბალანსოთ ეს სიყვარულის გრძნობა. Ცოდონი არ არიან, ვისაც სიყვარულის დეფიციტი აქვთ. Ხომ უნდა მათაც სიყვარულის შეგრძნება ჰქონდეთ? Ხომ უნდა მათაც დამშვიდებული იყვნენ? Ერთმანეთს გავუგზავნოთ სიყვარული. Გავუგზავნოთ. Და დავათბოთ ეს სამყარო, რაც უფრო მეტი სიყვარული იტრიალებს პლანეტა დედამიწაზე, მით უფრო დიდი შანსია, რომ დედამიწის აი ეს ბიოველი იყოს პოზიტიური და გადარჩეს ჩვენი პლანეტა დედამიწა მშვიდობიანად და კაცობრიობა და ადამიანები. სიყვარული არის ძალიან მაგიური ენერგია და ის ძალიან სწრაფად ვრცელდება. ამიტომ მოდით რა, ნუ დავუკავებთ ერთმანეთს სიყვარულს. განვავრცოთ სიყვარული. სითბო, ყურადღება, ქველმოქმედება, გავუთმოთ ერთმანეთს გულები. რა ჯობია ამას? Მოდით ვნახოთ ახლა კიდევ ნათელი მომენტები, ძირითადი მომენტები, რისთვისაც უნდა იყოთ მზად. ვნახოთ, რისთვისაც უნდა იყოთ მზად. თქვენ უნდა იყოთ მზად რაღაც ახალი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სწრაფი, ძალიან მაგარი ამბისთვის, წარმატებისთვის, ისეთი რომ აი არ ვიცი და ეს მომენტი არ უნდა გაუშვათ ხელიდან, ჩემოგარგებო. Არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაუშვათ ხელიდან, იმიტომ რომ შანსი ერთხელ თუ ორჯერ მოსდის ადამიანს ცხოვრებაში. ის თუ გაუშვით ხელიდან, მე უკვე გვიანია, ხო? Და აი ასეთი შანსის მიღების პარალელურად თანმხილადაც უნდა იყოთ, იმიტომ რომ ერთგვარი გაფრთხილებაა თქვენთვის სამყაროდან. Აბა როგორ მიიღებთ? აბა როგორ გამოიყენებთ ამ შანსს? აბა ისე, აბა ესე თქვენ სამყარო გაგვირდებათ. Თუ გონივრულად გამოიყენებთ, თუ არ ჩავარდებით ამპარტავნებაში და ხიბურში, თუ ჭკვიანურად და დაბალანსებულად გამოიყენებთ, აი ამ ყველაფერზე ანგარიშებს ადგენს სამყარო თქვენზე. Და შესაბამისად მოიქცევა მომავალში ის თქვენს მიმართ. Მოკლედ, ორი მნიშვნელოვანი სიკეთე და ორი მნიშვნელოვანი გამონახება ჩანს თქვენ ცხოვრებაში. თქვენ, ვისაც პირადი ურთიერთობის განახლება, ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნება, ოჯახის აღდგენა უნდა, აი ეს თქვენ ხართ. Თქვენ რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ ქალბატონი ხართ, თქვენ შეგიძლიათ რომ დააბრუნოთ ურთიერთობაში კონკრეტული პიროვნება, მაგრამ თუ თქვენ მამაკაცი ხართ და ეხლა მისმენთ, მაშინ აი ის თქვენი ჩაფიქრებული ქალბატონი ნამდვილად არ არის დასაკარგი და მაინც ვერ გახვალთ მისი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. მასთან კარმული ძაფების ჩახსნა ძალიან ძნელია და ამიტომ იცით მიყევით დინებას და თვითონ ცხოვრება გიჩვენებთ, როგორც უნდა მოიქცეთ. სანამ ამ ადამიანს, აი ამ ქალბატონს ენდომებით, მანამდე იქნებით მის ცხოვრებაში. როცა არ ენდომებით, აღარც თქვენ არ იქნებით მის ცხოვრებაში. Ანუ ჩაწყდება კარმული ძაფები. Იმისი თქმა მინდა, რომ ტელეპატიურად და მისტიური რაღაც ესეთი თვისებებით ეს ადამიანი ბუნებრივად აქვს ამ ქალბატონს მიზიდულობა, რაღაც ესეთი შარმი და რაღაცა ბუნებრივი მიზიდულობა. აი გიზიდავთ აი ამით. Და რაც შეეხება ეს მეორე, ეს არის როგორც გითხარით კარიერული წარმატება, კრეატიული იდეები და ეს უნდა გამოიყენოთ ეს შანსი. სამომავლოდ გაახილეთ თვალები, არ გაგექცეთ ეს მომენტი. იღავით ყურადღებით. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი, შეინახოთ. ეს ძვირფასი დასტით მოგაწოდეთ თქვენ
ეს ინფორმაცია და ისეთი ბრწყინვალე მომავალი ქონოდეთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე ჩართულობით, თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენ იქნებით გავრცელებული ამ ინფორმაციით, ანუ შეიარაღებული. Დიახ, ანუ შეიარაღებული. ჩვენ ასე გვეხმარება ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა და ეს ბედნიერი მომენტები ბევრი და ბევრი ქონოდეთ მომავალში, ახლო მომავალში და ისედაც მთელ ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.